გთავაზობთ 2021 წლის ფინანსურ ჰოროსკოპს. როგორც უკვე იცით, 2021 წლის მფარველი თეთრი მეტალის ხარია. ასტროლოგები ირწმუნებიან, რომ ის უფრო კეთილგანწყობილია მათ მიმართ, ვინც ფულის გამომუშავებას სერიოზულად ეკიდება. დაეხმარება მათ, ვინც კარგად გაირჩება. დრო მოვიდა დეტალურად გაიგოთ, თუ რა მომზადა თეთრი მეტალის ხარმა თითოეულ ზოდიაქოს ნიშანს. ვერძი. Верзи бунебит საკმაოდ ურთიერთგამომრიცხავია. Ერთ მომენტში ფულის შოვნა და დაზოგვა შეუძლია. Მეორე წამს კი მზადაა ბოლო პერანგი გაიხადოს, ოღონდ კი სასურველი მიიღოს. ვირთხის წელი ამას შემწყნარებულად უყურებდა, მაგრამ ხარი ამის უფლებას არ მოგცემთ. Სწორედ ამიტომ ვერძმა მკაცრი დისციპლინა და დაგეგმა უნდა ისწავლოს. Წარმატება შეიძლება ბიზნესიდან მოვიდეს, რომელსაც მოულოდნელად დაიწყებთ. უძრავ ქონებასთან დაკავშირებული მსხვილი გარიგება დროებით გადადეთ. Куро. Хчират ნიჭიერი Куро მახვილი გონების ბიზნესმენია. Საქმის ბოლომდე მიყვანის უნარობა სტაბილური ფინანსური მდგომარეობის მიღებაში ხელს უშლის. Საკუთარ მოთმინებასა და გამძლეობაზე მუშაობას ცადეთ. Მინიმუმ 6 თვე უჩვეული სიამოვნება დაივიწყეთ და კონცენტრირება მოგებაზე გააკეთეთ. გარიგებისთვის ყველაზე წარმატებული პერიოდია ზაფხულის შუარიცხვები. Ახლო მეგობრებთან ურთიერთობისას სიფრთხილე გამოიჩინეთ. დიდი ალბათობით ერთ-ერთი მათგანის დაუდევრობით დიდ ფულად ზარალს მიიღებთ. Ტყუპები. Дрозе адре паники сатехва ტყუპების მთავარი მახასიათებელი ნიშანია. Ზოგჯერ ეს ეხმარება, რადგან ბიზნესში ყოველთვის მზად უნდა იყოს. Ზოგჯერ კი მიმდინარე პროცესებს აფერხებს. ინტუიციის ჩართვა, მიმართულების გამოცნობა და მოთმინების განვითარება ისწავლეთ. ვარსკვლავები გირჩევენ, რომ რთული მიზნები არ დაისახოთ. თქვენი პოტენციალი სრულად გამოიყენეთ და ნებისმიერ სფეროში კარგი ფულის შონას შეძლებთ. Кирчхиби. Металის ხარი ეკონომიური და გონიერია კირჩხიბის ნამდვილი მეგობარი გახდება. ნებისმიერ საქმეში წარმატება მათ მხარეს იქნება. დიდი ხნის დავიწყებული ფულის დაბრუნებასაც შეძლებთ. ეს შეიძლება იყოს ძველი ვალი ან დამწვარი ინვესტიციები. ამასთან ბევრ სარგებელის შესყიდვისა და რემონტის გაკეთება შეიძლება. კირჩხიბმა ფინანსური ნაკადი უნდა დააბალანსოს. Უფრო მეტის გამომუშავებისას ფული არა მხოლოდ საკუთარ თავში, არამედ ახლობლებშიც უნდა ჩადოს. Ломи. Ам нишнис წარმომადგენლებს ფულის არ ქონაზე ნერვიულობა ნამდვილად არ მოუწევთ. Ხარის წელი მათ წარმატებულ ახალ ბიზნეს და სერიოზულ კარიერულ წინსვლას პირდება. დიდი ალბათობით ცეცხლოვანი ლომი გამომუშავებულ ფულს ჭკვიანურ შენაძენში ან საინტერესო მოგზაურობაში დახარჯავს. Მართალია, რომ აზარტულ თამაშებთან და ინვესტიციებთან უფრო ფრთხილად უნდა იყვნენ. მაღალი რისკის შემცველი საქმე ლომისთვის არაა. ჯობს არ ჩაერთოთ. Რაც შეეხება ქალწულებს, იცით თუ არა, რომ მილიონერებს შორის ყველაზე მეტი ქალწულია. საზოგადოებაში მაღალი თანამდებობის მიღწევაში რაციონალურობა და წინდახედულობა ეხმარებათ. მათ ყველაზე უკეთ იციან, როგორ გამოიმუშაონ ფული და როგორ დააბანდონ წარმატებულად. სიმდიდრის მიუხედავად მაინც მოკრძალებულად ცხოვრობენ. Харс სწორედ ეს თვისება მოსწონს. Ამ მიზეზით წარმატება ყოველ ნაბიჯზე დაელოდება. 2021 წლის აგვისტოში შემოსავალი გაგიჩნდებათ, რომელიც დაგროვებული ფულის წარმატებულად დაბანდებაში დაგეხმარებათ. დეკემბერში კარგი შანსები გამოჩნდება. Სასწორი. Ძალიან ალტრუისტული ზოდიაქოს ნიშანი. Მის ცხოვრებაში რაც არ უნდა მოხდეს, ყოველთვის გულუხვია და მზადაა სხვებს დაეხმაროს. Ამან შეიძლება მათზე ბოროტად იხუმროს. ზოგიერთი სასწორის ამ ბუნებით სარგებლობს. Სწორედ ამიტომ უფრო მეტი სიმკაცრე გამოიჩინეთ და პირადი საზღვრები დააწესეთ. 2021 წელს ინტუიციას უფრო მეტად ენდეთ, რადგან მინიშნებები არასდროს გიმტყუნებთ. Мориели. Пули мориелистис бизнесис мигцеваши инструментия. Эс бизнеси цармтების მიღწევაში ეხმარება. Ис დარწმუნებულია, რომ ფულს კარგად გამოიმუშავებს. Машинец კი თუ იმავე საქმიანობით დაკავებული ხალხი მინუსებშია. Момавал წელს დიდი თანხით არ გარისკოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს თავდაჯერებულობა გაქრება. ასტროლოგები ამბობენ, რომ ერთ მომენტში მორიელს შეიძლება ვალის აღებაც კი მოუწიოს. Аринервиულად წლის ბოლოს ფინანსური მდგომარეობის აღდგენას შეძლებთ. მშვილდოსანი. Ახალ წელს მშვილდოსანი ახალ ასპექტებს წარმატებით აღმოაჩენს, რაც ფინანსური კუთხით წინ წაწევს. ამ მხრივ ერთადერთი დაბრკოლება იმპულსურობა და მოქმედების არათანმიმდევრულობა იქნება. ახალი წლის დაწყებამდე გეგმა შეადგინეთ და თამას მიყევით. დაგეგმა მშვილდოსანს დაეხმარება, რომ ემოციებს არ ახყვეს და მხოლოდ ეფექტური გადაწყვეტილება მიიღოს. Ეს ადეთ პირადი ხარჯები აკონტროლოთ, რადგან უმეტესობა მათგან გაუმართლებელია.
თხის რქა. Მთელი ამ პერიოდის განმავლობაში თხის რქა ახალი მწვერვალებისაკენ მიიწევდა, რამაც პირადი სურვილები გადაავიწყა. ხარის წელში პირადი მოთხოვნილებების დაკმაყოფილებაზე ისრუნეთ და მამად შეიძინეთ ავეჯიან ჯანმრთელობაზე ისრუნეთ. ამასთან ფული ზომიერად დახარჯეთ. Варскулавები ირწმუნებიან, რომ 2021 წელი თხის რქას ახალ ფინანსურ მიღწევებს პირდება, რომლის შესახებაც ახლა ვერც კი იოცნებებთ. Мерцқули. Мерцқулис финансური კეთილდღეობა პირდაპირ სხვებთან კომუნიკაციის უნარს უკავშირდება. Ამასთან დაკავშირებით ასტროლოგები საქმიან ურთიერთობის აწყობას და კონფლიქტების მოგვარებას გირჩევენ. წინააღმდეგ შემთხვევაში მარტო ფინანსურ სფეროში წარმატებებს ვერ მიაღწევს. 2021 წელი ამას ნაცვლად აჩვენებს. Პროგნოზის მიხედვით მერცყულის ცხოვრებაში მიმართულების მიმცემი ხალხი გამოჩნდება, რომელიც ფინანსურ კეთილდღეობას ხელს შეუწყობს. Თევზები. Тетри харис цели тевзებს წარმოუდგენელ ფინანსურ პერსპექტივას პირდება. Თავარია არ გამოგრჩეთ, რომ წინააღმდეგ შემთხვევაში დიდხანს ინანებთ. Იდეების და გეგმების სხვებისთვის გაზიარებას არ შეუშინდეთ. Ასე წარმატებული პროექტების განხორციელებას შეძლებთ. Ამავდროულად მეგობრების მიმართ ყურადღებით უნდა იყოთ, რადგან მათ შეიძლება დახმარება დასჭირდეთ. Ასე ხედავენ 2021 წელს ასტროლოგები. Ამ პროგნოზს დაუჯერებთ თუ არა თქვენი საქმეა. Ნებისმიერ შემთხვევაში წარმატება სურვილსა და ჩვენს ძალის ხმევაზეა დამოკიდებული. Წარმატებებს გისურვებთ.